ძირითადად საქართველოში რთველი არის სექტემბერში და ნუ ეს არის თქვა ზეიმი ყველა კუთხეში საქართველოში, როგორც კახეთში, ისე დასავლეთ საქართველოში, სადაც მოდის ყურძენი და სადაც ხდება მისი მოკრება და შემდეგ მისი დაღვინება. ძალიან მნიშვნელოვანია თარიღი, როდის დაიქნება ყურძენი საბოლოო ყურძნის ხარისხზე. ან ცოტა ადრე თუ დაკრიფავთ, ღვინო უფრო მაღალჯავიანი იქნება და ნაკლები გრადუსი იქნება. თქო გვიან დაკრიფავთ, გრადუსი მოიმატებს, მაგრამ ჟავიანობა დაიკლებს და სხვადასხვა თვისებებიც იცვლება. ამიტომ უნდა ვიცოდეთ წინასწარ რა როგორი ღვინის დამზადება გვინდა და ამის მიხედვით უნდა დავადგინოთ კრეფის თარიღი. მე ვინახე და მეყვინე ერთად იღებენ გადაწყვეტილებას, როდის დაიკლიფოს ყურძენი, როდესაც სიმცეფე არის ოპტიმალური. მე ყოველთვის ვჩევ ცოტა უფრო გვიან დაკრიფონ, ვიდრე ფიქრობენ ხოლმე, რადგან უფრო მაღალი გრადუსიან და უფრო გამძლე ღვინოები მიიღება ხოლმე, თუმცა ეს გემონების საკითხია. მიზანი თვლის არის, რომ ყურძენი უნდა მივიტანოთ მარნამდე, რაც შეიძლება დაუზიანებელ მდგომარეობაში. ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ყურძენი არ დაიჭლიდოს გზაში. თქვათ იგივე ყუთებში იკრიფება, კალათები, გოდრები და ასე შემდეგ. რაც შეიძლება ახლოს უნდა ქონდეს მარანი, ანუ ნაკლებ მანძილზე გადავიტანოთ, რაღ შემთხვევაში ყურძენი გზაში უბრალოდ ზიანდება და ისეთ პროცესები მიდის, რომელიც ისე სახარბიელო არის ღვინისთვის. ანუ მიზანი არის, უნდა მივიტანოთ, რაც შეიძლება მთლიანი და ხელუხლებელი მარნამდე, თუმცა იქ მარანში უკვე მეღვინის მეთვალყურეობის ქვეშ იწყება მისი დაწურვა.